გამარჯობა, მე ვარ მარიამ ნოზაძე, სკოლა პოლიგლოტის კურსდამთავრებული. სკოლა პოლიგლოტის დასრულების შემდეგ სწავლა გავაგრძელე თბილისის თავისუფალ უნივერსიტეტში, სამართლის სკოლაში, შემდეგ სწავლა გავაგრძელე მაგისტრატურის მიმართულებით ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. პროფესიით ვარ იურისტი და ამჟამად მუშაობ საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტის იურიდიულ სამსახურში და იურიდიულ სამსახურში ვიკავებ სახელშეკრულებო უზრუნველყოფის სამმართველოს უფროსის თანამდებობას. სკოლა პოლიგლოტს უპირობოდ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ჩემს როგორც აკადემიურ, ისე პროფესიულ განვითარებაში. სკოლაში შევიძინე ის უნარები, რომელიც დამეხმარა და დღემდე მეხმარება წარმატების მიღწევაში. სკოლაში სწავლის პერიოდიდან უამრავი საყვარელი მოგონება მახსენდება, ყველაფრის ჩამოთვლას ბევრი დრო დაჭირდება, მაგრამ ზოგადად მინდა გამოვყო ის მეგობრული, თბილი და ოჯახური გარემო, რომელიც ყოველდღე მხვდებოდა სკოლაში და სწორედ ამ ოჯახურმა გარემომ სტრესული მე-12 კლასიც კი ძალიან მარტივი და სახალისო გახადა. ჩაერთონ ყველა იმ კლასგარეშე პროექტსა და აქტივობაში, რასაც სკოლა პოლიგლოტის თავაზობს მათ, რადგან ეს მრავალფეროვანი შესაძლებლობები მათი წარმატების საწყისია. იმიტომ რომ სკოლა პოლიგლოტი აერთიანებს ყველა იმ რესურსსა და შესაძლებლობას, რომელიც ხარისხიანი განათლების მისაღებად არის საჭირო. პირველ რიგში მადლობა თანადგომისა და მხარდაჭერისთვის და ვუსურვებ, რომ კიდევ ძალიან ბევრჯერ ეამაყოთ თავიანთი მოსწავლეებით. სკოლა ახლა ძალიან გაიზარდა და განვითარდა, როგორც ინფრასტრუქტურით, ისე აკადემიური მიმართულებით, რაც ძალიან მახარებს და ვუსურვებ სკოლა პოლიგლოტს, რომ არასდროს შეწყვიტოს ზრდა.